როჯერ ფედერერი კარიერაში მეექვსედ გახდა ავსტრალიის ღია პირველობის გამარჯვებული. წლევანდელ ფინალში პლანეტის ყველაზე ტიტულიანმა ჩოგბურთელმა ხორვატი მარინ ჩილიჩი 5 სეტში 6-2, 6-7, 6-3, 3-6, 6-1 დაამარცხა. ამ გამარჯვებით ფედერერმა მელბურნის კორტზე შარშან მოპოვებული ჩემპიონობა დაიცვა. ფედერერმა დიდი სლემის ტურნირი მეოცედ მოიგო და თავისივე რეკორდი გააუმჯობესა. ფინალამდე მეორე ნომრად განთესილმა ფედერერმა სეტის წაუგებლად გააღწია. 36 წლის ფედერერისთვის და 29 წლის ჩილიჩისთვის ეს დიდი სლემის ტურნირის პირველი ფინალი არ ყოფილა. თავისი მე-19 ტიტული ფედერერმა შარშან უიმბლდონზე სწორედ ჩილიჩთან შეხვედრაში მოიპოვა.